არის პოლიტიკური. Ты ახლა რა დამთვიშეგეც ლეთ როგ ვითხარ ხენ? სისხლის სამართლის დამნაშავე არის დამნაშავე, ვინც არ უნდა იყოს. პოლიტიკური. აგარიშტო. Ты რა დამთვიშეგ? რატო ყოლასავისი მიზეზია ხო? მე ყოველ შემთხვევაში არის. Я фикру არ არის პოლიტიკური. ეს არის აუცილებელი რაც უნდა იყოს. ანუ თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს, მიგაჩნიათ თუ არა? კი. რატომ ვერ გეთქვით? ვერ გეთქვით. Ну, შემთხვევები არის. ზოგიერთი შემთხვევა. არ ვიცი. არა, ხო, შეხედე. რატომ დაიმსახურეს იმას იმდენ არანაირი პოლიტიკური მათი იყო, როცა დაყავებით სახელმწიფო.